ხო, ქალბატონი ნათია მეზრიშვილი სურაბადეიშვილის გამოცდილი პროკურორია და მისი ხელი ეტყობა, მისი ნება რო იყოს, მე მგონი ყველას დაგვიჭერდა და დაგვაპატიმრებდა და ასე რომ რაიმე სერიოზულ კომენტარს რა თქმა უნდა ამასთან დაკავშირებით და ამ ბრიფინგების სერიასთან დაკავშირებით ვერ გავაკეთებ. ჩვენ უბრალოდ ყოვლისა გავურბით იმას, რომ ვინმეს ხელი შეუწყოთ კონსტიტუციის დარღვევაში. რასაც აკეთებს ქალბატონი სალომე, ეს არის კვლავ კონსტიტუციის წინააღმდეგ წასვლა. ის ჩართულია პირდაპირ წინასაარჩევნო აგიტაციაში, რაც არის კონსტიტუციის დარღვევა, თუმცა ეს მისთვის უჩვეულო ნაბიჯი არ არის ვინაიდან ჩვენ შეჩვეულები ვართ იმას, რომ ის ზოგადად უდიერად ეპყრობა საქართველოს კონსტიტუციას. მან გუშინ კვლავ განაცხადა, რომ ის არ აღიარებს სახელმწიფო ინსტიტუტების ლეგიტიმურობას, სიტყვით ეს თქვა მან და მათ შორის ისაუბრა სხვადასხვა ინსტიტუტებზე. მაგრამ ეს პირდაპირ აჩვენებს, რომ ჩვენ ფაქტობრივად ამ პოზიციაზე ყავს ადამიანი, რომელიც არ აღიარებს ჩვენს სახელმწიფოს და შეგახსენებთ, თავის დროზე, როდესაც იმპიჩმენტის პროცესი მიმდინარეობდა, თუ რამდენად ჩართული იყვნენ უცხოელი აქტორები იმაში, რომ იმპიჩმენტი არ განხორციელებულიყო ქალბატონის სალომეს. პირდაპირ ევროკავშირის მაღალი პოლიტიკური თანამდებობის მქონე პირები, დიპლომატები, პოლიტიკოსები პირდაპირ ზეწოლას ახდენენ საქართველოს პარლამენტზე, რომ იმპიჩმენტისთვის ხარი არ დაეჭერათ და ამბობდნენ, რომ ეს დეპოლარიზაციისთვის იქნებოდა ცუდი. შესაბამისად, ნახეთ ჩვენ ბოლოს, რომ მიხეილ სააკაშვილის წყალობით ეს იმპიჩმენტი არ შედგა და ნაციონალურ მოძრაობამ შეინარჩუნა ქალბატონის სალომე თანამდებობაზე და ხედავთ დეპოლარიზაციას მისი მხრიდან მე ცოტა ნაკლებად ხედავ, პირიქით უფრო მეტად და უფრო კიდე გაბედულად არღვევს კონსტიტუციას, ვინაიდან აქვს პირდაპირი ჯავშანი მიხეილ სააკაშვილის მხრიდან და ეს საჩვენებს კიდევ ერთხელ, რომ მაშინ, როდესაც საქართველოს შიდა პოლიტიკაში და მათ შორის პარლამენტის საქმიანობაში ერევიან უცხო აქტორები და ამ შემთხვევაში ევროკავშირის სხვადასხვა წარმომადგენელი პირდაპირ ერეოდა პარლამენტის საქმიანობაში, ნახეთ, რომ ეს აზიანებს ჩვენ ქვეყანას სამწუხაროდ მათმა პოზიციამ მათ შორის იმოქმედა ალბათ ზოგიერთ ნაწილზე არასამთავრობო ორგანიზაციების თუ პარტიების, რომლებიც ხედავდნენ, რომ ეხლა თუ ევროკავშირი წინააღმდეგია იმპიჩმენტის, მათ მიერ დაფინანსებული NGO-ები, რა თქმა უნდა, აქ უნდა წინააღმდეგი გამოსულიყო, გახსოვთ მაშინ ყალბი დასკვნები, რომელსაც აქვეყნებდნენ არასამთავრობო ორგანიზაციები კონსტიტუციის დარღვევასთან დაკავშირებით, რაც იყო ცხადზე ცხადი, ელემენტარული საკითხი იყო, რომ ეს იყო უხეში დარღვევა კონსტიტუციის და ნახეთ, რომ ამ ჩარევამ ევროკავშირის ზოგიერთ თანამდებობის პირისა და დიპლომატისა დააზიანა საქართველოს, შეიყვანა უფრო მეტ პოლარიზაციაში და დღეს ჩვენ პრეზიდენტის თანამდებობაზე ყავს ადამიანი, რომელიც პირდაპირ აცხადებს, რომ ის არ აღიარებს სახელმწიფო ინსტიტუტების ლეგიტიმურობას. აი ვიცი 2018 წელს მე ჩვეულებრივი ამომრჩეველი და მოქალაქე ვიყავი და მახსოვს საპრეზიდენტო არჩევნები და მახსოვს მეორე ტური სად ბანერზე ზუსტად ბიძინა ივანიშვილი იყო განთავსებული და სწორედ ამის მეშვეობით გახდა ქალბატონი სალომე პრეზიდენტი. ასე რომ აქ კომენტარი ზედმეტია. კიდევ ერთხელ არასერიოზული განცხადებებია უპირველეს ყოვლისა და რაც მთავარია, ეს არის კონსტიტუციის დარღვევა, რასაც აკეთებს ქალბატონი სალომე და ჰოის აოცრებაო არც ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია და საარჩევნოებზე დამკვირვებელი ამას არ აპროტესტებს, მაინტერესებს საერთაშორისო დამკვირვებლების ანგარიშებში მაინც თუ აღმოჩნდება ის, რომ პრეზიდენტის პოზიციაზე მყოფი ადამიანი პირდაპირ ერევა წინასაარჩევნო კამპანიაში, რაც წარმოადგენს უხეშ დარღვევას. ჩვენ არ ვაპირებთ ვინმეს ხელი შეუწყოთ კონსტიტუციის დარღვევაში.
ნებისმიერ პოლიტიკურ წინასაარჩევნო აგიტაციაში და კამპანიაში ჩართვა იმ ადამიანის მხრიდან, რომელსაც აქვს პრეზიდენტის თანამდებობა, არის კონსტიტუციის დარღვევა. და საკმარისია ის წყება დარღვევებისა, რომელიც ქალბატონმა სალომემ უკვე დააგროვა ამ ბოლო პერიოდში. არავინ არაპირებს რომ ხელი შეუწყოს კიდევ ერთხელ დაარღვევს კონსტიტუცია, ის უნდა დარჩეს იმ თანამდებობის ჩარჩოებში, რომელიც მას აქვს და პატივისცეს საქართველოს კონსტიტუციას. გასაგებია, რომ კონსტიტუცია ირღვევა იმით, რომ ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი ჩართული არის წინასაარჩევნო აგიტაციაში და კამპანიაში. რა თქმა უნდა, ემზადებოდა კიდევ ერთხელ მიხეილ სააკაშვილის წყალობით და წყალობა იყო, რომ სალომე ზურაბიშვილი დარჩა თანამდებობაზე ნაციონალურ მოძრაობამ, დაიტოვა ის იმისთვის, რომ როდესაც საჭიროდ ჩათვლიან და მოამწიფებენ მდგომარეობას, სალომე ზურაბიშვილმა შესწავლების აქტი გამოსცეს. ხალხამაში გასაკვირი რა არის, სადაც ნიკა გვარამია შეიწყალა, სააკაშვილის შეწყალება რატო გაუჭირდება? აქაც შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, აქაც ეს იყო პირდაპირ ზეწოლა და ჩარევა. მათ შორის ევროპელი პოლიტიკოსებისა, ევროკავშირის სხვადასხვა ბიუროკრატისა თუ დიპლომატისა, რომელიც პირდაპირ ერეოდა უხეშად ქართულ მართლმსაჯულებაში იმით, რომ უბიძგებდა ქალბატონ სალომეს, რომ შეეწყალებინა ნიკა გვარამია და ჩვენ გვახსოვს შეწყალების შემდეგ ის აღტაცებული ტვიტები და განცხადებები, რომელიც მოდიოდა სხვადასხვა თანამდებობის პირისგან, ევროკავშირისგან, რომ ეს არის დეპოლარიზაციისკენ გადადგმული ნაბიჯი, ავიც ვინმე შეატყო, რომ დეპოლარიზაცია მოხდა, ამით პირიქით ვხედავთ უფრო აგრესიულ ოპოზიციას, რომელიც პირდაპირ გადასული არის ტერორზე, პოლიტიკური თანამდებობის პირების მიმართ და ამ შესაბამისად აქაც კიდევ ერთხელ გამოჩნდა, როგორც კი ხდება უცხოური ჩარევა ქართულ მართლმსაჯულებაში და პოლიტიკაში, ეს მხოლოდ აზიანებს ქართულ დემოკრატიას და ქართულ ხალხს და ძალიან წუხვალ, რომ ასეთ შემთხვევებში ზუსტად ევროკავშირის სხვადასხვა წარმომადგენელი იყო ჩარეული ამ პროცესში. თქვენ გახსოვთ, რომ ევროპარლამენტარებმა ისიც კი განაცხადეს, რომ მათ ქართულ ხალხზე ადრე იცოდნენ, რომ ნიკა გვარამიას იწყალებდა სალომე ზურაბიშვილი, რაც საერთოდ სამარცხვინო ფაქტი არის, რომ პრეზიდენტის პოზიციაზე მყოფი ადამიანი უცხოელებს, უთანხმებს თავის გადაწყვეტილებებს, ისე რომ ქართულ ხალხმა არაფერი არ იცის საერთოდ და შემდეგ პოსტფაქტუმ იღებს იმ გადაწყვეტილების შესახებ, რომელიც ასეთ მნიშვნელოვან საკითხებს ეხება. უბრალოდ ყოვლისა ძალიან სამწუხაროა, რასაც ხედავთ ზოგიერთ ჩვენი პარტნიორი ქვეყნის მხრიდან. ეს აჩვენებს, როგორც ჩანს, ვიღაცისთვის დახმარება ეს არის ზეწოლის ინსტრუმენტი. ის რაც ჩვენ გვეგონა უანგარო გვერდში დგომა, აღმოჩნდა, რომ ეს არის საკუთარი პოლიტიკის გატარების ინსტრუმენტი და იმ მომენტში, როდესაც რაღაც არ მოიწონათ საქართველოს ქართული ხალხის გადაწყვეტილებებში და მიმართულებაში, ეს ინსტრუმენტი აამოქმედეს როგორც ზეწოლის მექანიზმი. ესე არ მუშაობს მეგობრობა და დახმარება. მეორე, მე კიდევ ერთხელ განვაცხადებ, რომ საქართველოს სახელმწიფო მოქმედებს იმ ბიუჯეტით, რომელსაც ქართული ხალხი ავსებს. ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი ბიზნესი და საქართველოს მთავრობა უზრუნველყოფს, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენ ვართ ლიდერები ეკონომიკური ზრდით და ეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ გვაქვს 29 მილიარდიანი ბიუჯეტი, რომლის 9% არ არის გრანტები, უცხოური გრანტები. 9%-იც არ არის ამისი ჩვენი საერთო ბიუჯეტი. აქედან გამომდინარე საუბარი თუნდაც ლუგარის ცენტრთან დაკავშირებით, მაშინ როდესაც 8 მილიარდ ლარამდე აქვს ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი, ასევე 7.8 მილიარდი ლარი არის ჯანდაცვის ბიუჯეტი, 2 მილიონზე საუბარი და თან ამისი ყოველ მეორე დღეს რაღაც ახალ ინფორმაციის წამოწევა იმისთვის, რომ დამატებითი მღელვარება იყოს თითქოს საზოგადოებაში, ფიქრობ არ არის სწორი მიდგომა. კიდევ ერთხელ საქართველოს სახელმწიფო მოქმედებს იმ ბიუჯეტის, რომელსაც ქართული ხალხი ავსებს, ვისაც უნდოდა რომ თანაზიარი ყოფილიყო სხვადასხვა განვითარებების და მათ შორის საკუთარი ინტერესიდან გამომდინარე ერთობლივი პროექტების განხორციელების ჩვენ ყოველთვის მივესალმებით ამას, ჩვენ ამას უყურებთ როგორც
მეგობრობისთვის გამოწვევ ხელს, მაგრამ როდესაც ეს ხდება შანტაჟის ინსტრუმენტი და ზეწოლის ინსტრუმენტი ქართულ ხალხზე, ეს რა თქმა უნდა არ არის სწორი მიგრაცია. რაც შეეხება 95 მილიონს, მე პირადად როცა ეს ინფორმაცია გახდა ცნობილი, ერთი კვირა კი გავიდოდა ამასობაში, დღემდე ვერ გავარკვია რა თანხაზეა საუბარი, ეს არ არის ბიუჯეტის თანხა, ბიუჯეტის მიღმა რა თანხას ხარჯავდნენ სხვადასხვა ამერიკული პროგრამები, ეს არის ხო პრობლემა. გაუმჭვირვალობა ზუსტად ამაშია. წარმოგიდგენთ 95 მილიონზე არის საუბარი, რომელზეც ასეთ მაღალ დონეზე გაკეთდა განცხადება და მთელი საქართველო მარჩიელობს ერთი კვირა და არ ვიცით რაზეა საუბარი და მათ შორის რამდენადაც ვნახე ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსაც ამაზე არ ქონდა პასუხი. ანუ ეს თუ არ არის გაუმჭვირვალობა, მაშინ რაღა არის გაუმჭვირვალობა, როდესაც ერთი კვირა მთელი საქართველო მარჩიელობს რა ფულზეა საერთოდ საუბარი. ასე რომ აი კიდევ ერთხელ არის დასტური იმისა, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის გამჭვირვალობის კანონი, ის გრანტები, რომელიც საქართველოს ბიუჯეტში არის მიმართული, ყველაფერი თითო თეთრი გამჭვირვალეა ჩვენი მოქალაქეებისთვის, ბიუჯეტის გვერდისავლით თუ ბიუჯეტის მიღმა რა თანხებს ხარჯავენ უცხოელები, კი ვხედავთ მათ შორის სხვადასხვა ფესტივალის მეშვეობით. აი ეს მიუყვებით. მიუყვებით ყველა. აი ამასაც მოვშევი და გადმოვალ ერთი თემა გაქვს. აი ამაზე გიპასუხებ და თქვენ დამიზუსტეთ, გიპასუხებ და დამიზუსტეთ ბარემ რომ ასე მიუყვებით პირველი დაზუსტების რახანი ხო უგარის ლაბორატორიასთან დაკავშირებით საქართველოს სახელმწიფო აკეთებს იმას, რაც ჩვენი ხალხის ინტერესშია. ჩვენ არ ვიყურებით და მე მგონი ამას ყველა აკვირდება, არ ვიყურებთ საერთოდ არ ვიყურებთ იმას, თუ რა არის სხვების ინტერესში, უპირველეს ყოვლისა ვაკეთებთ იმას, რაც არის ქართული ხალხის ინტერესში. ამიტომ ამას ეს რელევანტური არ არის ამ მხრივ. რაც შეეხება თავად თანხა 2 მილიონ ლარზეა საუბარი, კიდევ ერთხელ ჯანდაცვის ბიუჯეტი არის 8 მილიარდზე მეტი და საუბარია 2 მილიონზე. სახელმწიფო უზრუნველყოფს იმას, რომ არსად არანაირი შეფერხება არ იყოს. ჩვენ ყოველთვის მივესალმებით, თუ ვინმე სურს, რომ ჩვენთან თანამონაწილე იყოს მისთვისაც შეიძლება საინტერესო რაღაც მიმართულებებზე და ასევე თუ კი აქვს სურვილი, რომ ქართულ ხალხისთვის რაიმე სასარგებლო გააკეთოს რომელიმე ქვეყანა, რა თქმა უნდა, ჩვენ მეგობრობას ყოველთვის მეგობრობა ჩვენს ყოველთვის მნიშვნელოვანია და ასევე ვეხმარებოდით ჩვენ ამერიკელებს, როდესაც ავღანეთში წავედით და ვიომით. ასევე ვეხმარებოდით ჩვენ და იქ ანგარიში არ წარგვიდგენია ამის შემდეგ ამერიკელი ხალხისთვის. ჩვენ ამ მეგობრობას უყურებთ იმ მხრივ, რომ როდესაც საჭირო არის გვერდში დგომა, გვერდში უდგავართ ჩვენ მეგობრ ამერიკელ ხალხს. რაც შეეხება ასევე უყურებთ ჩვენ, როდესაც ჩვენს მიმართ გამოიხატება რაღაც მეგობრული ნაბიჯები, თუ ვინმეს აქვს სურვილი რომ იყოს თანაზიარი სხვადასხვა განვითარების კი ბატონო, მაგრამ ჩვენ ხედავთ ხო რომ სამწუხაროდ როგორც ჩანს ხანდახან ამ თქვათ სარკვეულ ფინანსებს უყურებენ როგორც ზეწოლის ინსტრუმენტს იმისთვის რომ მოახდინონ გავლენა ქართული ხალხის მიერ არჩეულ სხვადასხვა პოლიტიკაზე თუ მიმდინარეობაზე. რაც რა თქმა უნდა არ არის სწორი და ასთავარია ეწინააღმდეგება საერთაშორისო თანამშრომლობის სულისკვეთებას, როდესაც საერთაშორისო დახმარება გამოიყენება პოლიტიკური მიზნების მისაღწევად. ხო, ეხლა დასმულ კითხვას უპასუხებ, ხო, რა დასმულ კითხვას პასუხებ. იპასუხებ, აი ხო, გამოძიებასაც შეეხება, მიმდინარეობს და
მოვასუხე და მოვალ აუცილებლად. ხო, რაც შეეხება ამ გამოძიებას კიდევ ერთხელ მიმდინარეობს და ვნახოთ რა იქნება შედეგები, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ზოგადი გამოცდილებიდან ამოვიდეთ თუ რისი გამკეთებელი და რაზე წამსვლელი არის ნაციონალური მოძრაობა. ჩვენ და აგერ მიხეილ სააკაშვილი ახსენეთ დღეს კიდევაც საქართველოს პენტენციურ დაწესებულებაში ზის ადამიანი, რომელიც ზის პროდუქტების კონტეინერით შემოაპარა უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებმა. ამაზე მეტი სირცხვილი რა თქმა უნდა ყოფილი პრეზიდენტი კონტეინერით შემოაპარა უცხო ქვეყნის სპეცსამსახური. ამაზე მეტი ღალატი საერთოდ რამე არსებობს უცხო ქვეყნის სპეცსამსახური რომ შემოგაპარებს ქვეყანაში არჩევნებამდე 2 დღით ადრე რომ არ იოიქ სიტუაცია. აი ეს არის ჩვენი ნაციონალური მოძრაობის და ოპოზიციის მთელი არსი. არაფერი არ აინტერესებს. უბრალოდ მათ როცა ხარ მართული მაშინ ხარ წამსვლელი ყველაფერს. მათ ისეთ ვალდებულებებზე აქვთ ხელი მოწერილი რომ ყველაფერზე წამსვლელები არიან საბოლოო ჯამში. მათ ამ არჩევნებში ხო ხედავთ მათ შორის გუშინდელი განცხადება იხილეთ ქალბატონი საუნი ზურაბიშვილის არც არის საუბარი ხელისუფლებაში მოსვლაზე. ხელისუფლებაში მოსვლა კი არ უნდა. ძალაუფლება სჭირდებათ უცხოური დაკვეთის შესასრულებლად. პირდაპირ აცხადებენ რომ ისინი მოდიან არა იმისთვის რომ რამე გაუკეთონ ქართულ ხალხს რაიმე სასარგებლო გააკეთონ ქართული ხალხისთვის. საუბრობენ რაღაც ტექნიკურ მთავრობაზე და სხვა ასეთ აჯაფსანდალზე, რომელზეც არის იქ საუბარი, ხომ? ამიტომ მათ ხელისუფლებისთვის კი არ უნდათ, რაიმე პროგრამების განხორციელებისთვის კი არ უნდათ, ქართული ხალხისთვის რაღაცის გაკეთებისთვის კი არ უნდათ, მათ არ უნდათ ხელისუფლება, მათ უნდათ ძალაუფლება. იმიტომ რომ ამ ძალაუფლებით, ბერკეტით შემდეგ შეასრულონ ის დაკვეთები, რომელსაც ისინი მიიღებენ უცხოეთიდან და სადაც გვითხრობდნენ ბოლო 2 წელიწადნახევარი წიხლით ვეკაჯებოდნენ რომ ომში რაღაცნაირად შეეთრიათ ეს ქვეყანა ყველანაირი მეთოდით მათ შორის ქსენოფობიური კამპანიის ატეხვით საქართველოში. ასე რომ გვაჩვენებს ჩვენ გამოძიება რა იქნება შედეგები, მაგრამ გამოცდილება გვაჩვენებს რომ არაფერი გასაკვირი არ იქნება. ახლა ქურდს ქუდი ეწვის და რა თქმა უნდა სურთ რომ გააუბრალონ ის ღალატი რომელშიც ისინი ზოგადად არიან ჩართულები. თქვენ კითხვას მოკლედ ახლა ხო რაც შეეხება კიდევ ერთხელ გამომარტავ რომ ნებისმიერი არ კიდევ უღურეთ კიდევ ერთხელ ასე უნდა შევხედოთ ყველა ქვეყანა თავის ფულს განკარგავს ისე როგორც მისი სურვილია. ეს მათი ხალხის ფულია და ჩვენ ვერავის დავავალდებულებთ რომ საკუთარი ხალხის ფული დახარჯონ ქართულ ხალხზე. ჩვენ ამას ვერავის ვერ დავავალდებულებთ. თუ კი ვინმეს აქვს სურვილი რომ ჩვენთან თანამშრომლობისა, ამას მხოლოდ მივესალმებით. მაგრამ თუ კი ვინმეს თანამშრომლობა ერევა გავლენებში და გავლენების მოპოვებაში თუნდაც საქართველოს პარლამენტზე ეს რა თქმა უნდა არის მიუღებელი ქართული ხალხისთვის. საქართველოს პარლამენტი წარმოადგენს ქართულ ხალხს და მოქმედებს ქართული ხალხის დაკვეთით, მათ შორის კანონებსა და მათ შორის გამჭვირვალობის კანონი საქართველოს პარლამენტმა მიიღო ქართული ხალხის ნებით. და თუ კი ვინმეს აქვს სურვილი რომ რაღაც ფინანსური თანამშრომლობის მექანიზმები გამოიყენონ ზეწოლის ბერკეტად, ეს კიდევ ერთხელ ეწინააღმდეგება საერთაშორისო თანამშრომლობისა და დახმარების ეთიკას. რაც შეეხება ამიტომ ყველას მათი ნება არის გადახედონ, ჩვენ არავინ არ არის ესე ვთქვათ ჩვენ მხრიდან იძულებული რომ დახარჯოს ფული საქართველოში, არავის არ ვაიძულებთ. ყველა საკუთარი ნებით არის, თუ ვინმე სურს თანამშრომლობა, თუ ვინმე არ სურს თანამშრომლობა, პარლამენტი იქნება თუ სხვა დაწესებულება, კიდევ ერთხელ საქართველოს პარლამენტი მოქმედებს ქართული ხალხის მიერ ბიუჯეტში გადახდილი თანხებით და როგორც ვატყობთ მის ფუნქციონირებას რაიმე საფრთხე არ ემუქრება. კანონებსაც ვიღებთ, ინფრასტრუქტურული პროექტი თუ არის, იმასაც ვახორციელებთ საქართველოს პარლამენტში, ასე რომ ყველაფერი წინ მოდის. სამწუხარო ამაზე ვსაუბრობ ჩვენ. ამაზე ვსაუბრობ ჩვენ. ეს არის კლასიკური მაგალითი უპასუხისმგებლო დამოკიდებულებისა იმის მიმართ თუ როგორ იხარჯება ამ შემთხვევაში დანიელი მოქალაქეების ფული საქართველოში.
როდესაც წარმატებები და შედეგებია ხოლმე, ყველა ძალიან კარგად პოზიორობს შემდეგ ბანერებთან და პრეზენტაციებზე, მაგრამ როდესაც პრობლემური ხდება რაღაც საკითხი, ყველა რატომღაც დისტანციას იჭერს და მიდის მერე გადამისამართება სხვადასხვა მისამართებზე თუ ორგანიზაციებში. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ იმ ავტორიტარიზმის ფესტივალზე, რომელზეც სტარდება ეს დღეები არის და ხედავთ, რომ არანაირი გავლენა ქართული ხალხის რეაქციას ამაზე არ აქვს, უხეშად პირდაპირ ხდება დარღვევა მათ შორის წინასაარჩევნო პროცესისა და პირდაპირ წინასაარჩევნო კამპანიისთვის უცხოური დაფინანსებით პლატფორმის მიცემა პარტიებისთვის, რაც არის პირდაპირ ჩარევა საარჩევნო პროცესში და მეორე მხრივ ნახეთ მიხეილ სააკაშვილის ბანერები და მისი რეკლამირება ამ ღონისძიებაზე. დანიის საელჩო კიდევ ერთხელ ანგარიშვალდებულია საკუთარი მთავრობის და ხალხის მიმართ და არა ქართული ხალხის მიმართ და ამიტომაც ალბათ ნაკლებად გულით უდგება ამ საკითხს. იქ რომ გამოფენილი ყოფილიყო რომელიმე დანიელი კრიმინალის ფოტო, დარწმუნებული ვარ ჩათვლიდნენ ისინი საკუთარ საქმედ და დარწმუნებული ვარ განმარტებებსაც გააკეთებდნენ, მაგრამ ეხება ქართულ ხალხს და ქართული ხალხის წარმომადგენლები ისინი არ არიან, ამიტომ ნამეტან ზედმეტად ალბათ თავს არ იწუხებენ ამასთან დაკავშირებით. ერთი რამე მინდა აქედან გამომდინარე ამასთან ამ მათ შორის ამ ფაქტთან დაკავშირებით ვთქვა, რომ სამწუხაროდ ჩვენ ვაკვირდებით, რომ წინასაარჩევნო პროცესი მიმდინარეობს უკვე დარღვევების ფონზე. განსაკუთრებით გამოიკვეთა, რომ დარღვევების სხვადასხვა სახე, მათ შორის უცხოური ჩარევა წინასაარჩევნო პროცესში. დანიის მაგალითი არის ერთ-ერთი კარგი მაგალითი ამის საჩვენებლად, ვინაიდან პირდაპირ წინასაარჩევნო აგიტაცია ეწევიან პარტიები და მათ შორის ჩვენ ხედავთ, რომ კრიმინალის რომანტიზება ხდება ასეთ წინასაარჩევნო აგიტაციის შეხვედრებში და უცხო ქვეყნის დაფინანსებით რადიკალური პარტიები ეწევიან წინასაარჩევნო აგიტაციას. ნახეთ ასევე NDI-ის დაფინანსებით ჩატარებული ღონისძიებები, სადაც ასევე პარტიები წინასაარჩევნო აგიტაციას ეწეოდნენ და როგორც ჩანს, ჩვენ ჯერ კიდევ წინ გვაქვს უცხოური ჩარევა წინასაარჩევნო პროცესში. ასევე ჩვენ ვნახეთ, რომ სადამკვირვებლო ორგანიზაციებიც არიან ჩართული წინასაარჩევნო აგიტაციაში, რაც არის პირდაპირ დარღვევა არჩევნებზე დამკვირვებელი ორგანიზაციის ნეიტრალურობის პრინციპისა. ნახეთ საერთაშორისო გამჭვირვალობის შეხვედრები, სადაც ისინი პირდაპირ აგიტირებენ ქართული ოცნების წინააღმდეგ, რაც არის დარღვევა არჩევნებზე დამკვირვებელი ორგანიზაციის ნეიტრალობის პრინციპისა. ასე რომ მე იმედი მაქვს, რომ ეუთოოდირის მისია, რომელიც აკვირდება ჯერ შორიდან პროცესებს და სხვა საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიები დააკვირდებიან და შესაბამისად ასახავენ ამას დასკვნებში, ჩვენ რა თქმა უნდა ამას ვაკვირდებით და გვაქვს შესაბამისი საჯარო რეაგირებაც ასეთ დარღვევებს. აუცილებლად შეიწყალებს მაკეთკენ რეგისტრის დატოვოს ამ თანამდებობაზე. კიდევ ერთხელ სალომე ზურაბიშვილი თავის თანამდებობას ინარჩუნებს ნაციონალურ მოძრაობის და მიხეილ სააკაშვილის პირადი წყალობით. ეს არის წყალობა მიხეილ სააკაშვილისა, რომელიც მას აქვს და ინარჩუნებს ამ თანამდებობას, თორე ქართველმა ხალხმა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებაც ნახეთ და პარლამენტის უმრავლესობის პოზიციაც იმპიჩმენტთან დაკავშირებით. ასე რომ თავისთავად ამ ყველაფერს თავის ვალდებულებები აქვს შეწყდებასთან დაკავშირებით და დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი გეგმები ექნება. კიდევ ერთხელ გრანტების მოცულობა 28 თითქმის 29 მილიარდიან საქართველოს ბიუჯეტში არის 9%. ასე რომ მათი გადასაწყვეტი არის სადრა დაფინანსება მიმართონ. ეს სხვათა შორის გარკვეულწილად კარგი პროცესიც არის, რაღაცნაირად ბუღალტერიაში ვერკვევით. ის რაც გამჭვირვალე იყო ქართული ხალხისთვის, აი ამით მაინც ხდება გამჭვირვალე, რომ სადრა ფული იხარჯებოდა. რაც შეეხება კონკრეტულად USAID-ის ასეთი გადაწყვეტილებების თუ განცხადებების გაკეთებას ვამჯობინებდი, რომ მათ განმარტება გაეკეთებინათ 2020 წელს პარალელური დათვლის შედეგების დამალვასთან დაკავშირებით, რომელსაც USAID-ის მაშინდელი ხელმძღვანელობა რომელშიც მაშინდელი ხელმძღვანელობა იყო ჩართული და USAID ისფერთან ერთად უმალავდა საქართველოს მთავრობას და ქართულ ხალხს
რომ პარალელური დათვლის შედეგები, რომელიც ვრცელდებოდა, არანაირად არ შეესაბამებოდა რეალობას. ამიტომ ჯერ კიდევ ვალში არიან ქართულ ხალხთან, რომ განუმარტონ, რატომ მალავდნენ, რომ ეს შედეგები, მათ მიერ დაფინანსებული ორგანიზაციის შედეგები, რომელიც მათ იცოდნენ, რატომ მალავდნენ ქართულ საზოგადოებას და რატომ უყურებდნენ ასე წყნარად იმ არეულობას, რომელსაც რადიკალური ოპოზიცია ამ ყალბ შედეგებზე დაყრდნობით აწყობდა. ხო, ანუ კიდევ ერთხელ არანაირ საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუტები ყველა მოქმედებს საქართველოს ბიუჯეტით საფუძველზე, რომელსაც ქართული ხალხი ავსებს. ვინმეს თუ რამე დახმარება უნდა და როგორმე მაგ საკითხში განაგებად 15 წელი მაგ სფეროში ვიყავი, ეს არის მათი კეთილი ნება, შეიძლება უნდოდეს რომ საკუთარი ხალხის ფული დახარჯოს სხვა ქვეყანაში. ამას აქვს უბრალოდ ერთი პირობა. ამას ჩვენ მივესალმებით მაშინ, როდესაც ეს არის მეგობრული თანადგომის ჟესტი. როდესაც ეს გამოიყენება ზეწოლის ინსტრუმენტად, იმისთვის რომ ქართული ხალხის მიერ არჩეულ პოლიტიკაზე მოახდინონ გავლენა, ეს რა თქმა უნდა არ არის სწორი მეგობრული მიდგომა, ასე რომ მათი გადასაწყვეტია რას დააფინანსებთ, როგორ დააფინანსებთ, რაში სურთ რომ მათ დახარჯონ ფული, საკონსტიტუციო სასამართლო ისე როგორც ყველა სხვა სახელმწიფო ინსტიტუტი მოქმედებს იმ 29 მილიარდიანი ბიუჯეტით, რომლის 9%-იც არ არის ესეთი დაფინანსება. სულ არის 150 მილიონამდე არის ბიუჯეტში გრანტები გათვალისწინებული, სხვათა შორის 150 მილიონი გრანტები სახელმწიფო ბიუჯეტში არის ჩვენი საჯარო სამართლის იურიდიული პირებიდან, რომელიც ასევე გრანტის სახით შემდეგ შედის ბიუჯეტში მოსაკრებლებს, რომელსაც ისინი იღებენ. ასე რომ ჩვენ ყველას შეუძლია მიიღოს თავის გადაწყვეტილება, ვინმეს ჩვენ არაფერს არ ვაძალებთ, საქართველოს სახელმწიფო მოქმედებს ქართული ხალხის მიერ შეტანილი ბიუჯეტში შეტანებული თანხით. მე მგონი ეს არის კარგი მომენტი. მე მგონი ეს კარგი ილუსტრაციის პროცესი იქნება, როდესაც საბოლოო ჯამში შევხედავთ NGO სექტორი სინამდვილეში რა აღირებულებებით მოქმედებს. NGO სექტორი, რომელიც ღაღადებდა და ქადაგებდა კანონის უზენაესობას, სამართლებრივ სახელმწიფოს, მარცხწესრიგს, ნახავთ ახლა ამ თავის ღირებულებებით მოქმედებენ თუ არა. სულ ყველა ვისაც ეხება და შევხედავთ ახლა კანონის დარღვევაზე წამსველი ორგანიზაციები არიან, ეს არის მათი ღირებულება, ეს არის ევროპა, რომ კანონი უნდა დაარღვიო და თუ არ მოგწონს რაღაც კანონი, მაგალითად რეგისტრაციასთან დაკავშირებით არ დარეგისტრირდა ვიღაცას არ მოწონს რომ ავტობანზე 100 კმ/სთ არის შეზღუდვა და იმან 150 კმ/სთ იმოძრაოს ვიღაცას შეიძლება სხვა რაღაცა არ მოსწონდეს და ასე ეს არის როგორც ჩანს ის ევროპული ღირებულება, რომელიც ამ უცხოურ დაფინანსებით მასში აღიზარდა სულიერად და დავაკვირდებთ ამ ღირებულებებით არიან თუ არა. რა თქმა უნდა შეიძლება ვიღაცა არ ეთანხმებოდეს ამ კანონს, შეიძლება ვიღაცა ჰქონდეს შეფასებები თავის, მაგრამ ამის არსებობს სამართლებრივი გზები, რომელსაც მათ მიმართეს კიდევაც საკონსტიტუციო სასამართლოში მიმართეს. ეს რუტინული პროცესი არის, საქართველოს პარლამენტს ყოველ წელს დაახლოებით 20 სხვადასხვა პროცესი აქვს, როდესაც სხვადასხვა მოქალაქეები თუ ორგანიზაციები მიმართავენ ამა თუ იმ კანონის კონსტიტუციურობასთან დაკავშირებით საკონსტიტუციო სასამართლოს. კი ბატონო, თუ არ ეთანხმებიან და ფიქრობენ რომ ეწინააღმდეგება კონსტიტუციას, მიმართეს კიდევაც და დაელოდონ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, მაგრამ ეს თვითნებობა კანონის დარღვევისა, ეს არის ზუსტად რუსეთი. ეს ამას საერთოდ არაფერი კავშირი არ აქვს ევროპასთან. ეს არის ზუსტად, როდესაც ადამიანი თვითნებობს და კანონს არღვევს. ეს ერთი. მეორე, სამწუხაროდ ჩვენ მოგდის ინფორმაცია, რომ ზოგიერთი დონორი პირდაპირ ზემოქმედებს არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომ მათ არ გაიარონ რეგისტრაცია და იმ შემთხვევაში თუ კი ისინი გამჭვირვალეს გახდიან თავის დაფინანსებებს, ეუბნებიან რომ ჩაუხსნიან დაფინანსებას. რაც არის საერთოდ ძალიან აღმაშფოთებელი ფაქტი, როდესაც დონორები
ან უცხო ქვეყნის სახელმწიფოები თუ ორგანიზაციები სხვა ქვეყანაში ჩადიან და თავის დაფინანსებულ ორგანიზაციებს უბიძგებენ, რომ დაარღვიონ კანონი. და მესამე ასევე წერდება ინფორმაცია, რომ მათ შორის დონორები აქეზებენ მათ თუ რა ვიცი ურჩევენ მათ, რომ დარეგისტრირდნენ სხვა ქვეყანაში, როგორც ორგანიზაცია და ამ შემთხვევაში გააგრძელებენ მათ დაფინანსებას და ეს საერთოდ აბსურდია. ანუ რა გამოდის, რომ რომელიღაც NGO, რომელიც აპროტესტებდა, რომ მას არ უნდა რომ ასე ვთქვათ იყოს იმ კანონის რეგულირების სფეროში, რომელიც ეხება უცხო ძალის ინტერესის გატარებას და არ უნდა რომ მას შეხედონ როგორც უცხო ძალის ინტერესის გამტარებელ ორგანიზაციას და რა ხდება იმ შემთხვევაში თუ ისინი დარეგისტრირდებიან სხვა ქვეყანაში, პირდაპირ უცხო ძალად ხდებიან. ანუ მათი გადმოსახედიდან საერთოდ აბსურდთან გვექნება, ან გაურბიან უფრო რბილ ასე ვთქვათ ტერმინოლოგიას და უფრო რთულ ტერმინოლოგიას ამჯობინებენ, რომ პირდაპირ უცხო ძალად იწოდებოდეს ესათვის ორგანიზაცია. ამიტომ კიდევ ერთხელ პროცესი როგორც იცით დაიწყო, მე მოუწოდებ ყველა ორგანიზაციას, რომ დარეგისტრირდნენ და იყვნენ გამჭვირვალე ქართული ხალხის მიმართ და ხედავთ, რომ ბევრი ქონია თურმე დასამალი ზოგიერთ დონორს და ზოგიერთ NGO-ს, რომ ასეთ რაღაცებზეც მიდიან, კანონის დარღვევაზეც კი მიდიან, ოღონდ არ თქვან რა ფულს იღებენ და რაში ხარჯავენ ამ ყველაფერს. ბატონო კითხვა დაიწყო თავიდან ვერ დავიწყო თქმა კანონი რაც იქნებოდა იმ კანონს აღასრულოს ყველა ორგანიზაცია ეს არის გაგება სამართლებრივი სახელმწიფოსი და კანონის უზენაესობის ერთი მეორე ვინც არ ეთანხმება გაასაჩივროს და იდაოს სასამართლოში მაგრამ არავის არ აქვს უფლება არც NGO-ს არც უცხო ქვეყანას არც უცხო ქვეყნის წარმომადგენელს რომ მოახდინოს შეეცადოს პარლამენტის გადაწყვეტილებების კორექტირებას სასამართლოს გარეშე ეს არის პირდაპირ ჩარევა საკანონმდებლო საქმიანობაში ეს არის ზუსტად რუსული მიდგომა რასაც აკეთებენ ეს NGO-ები და ზოგიერთი ორგანიზაციები თქვენ ალბათ გამოგეპარათ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი ჩემი ბიოგრაფიიდან, რომ 15 წელი ამ სფეროში ვიყავი, მათ შორის დონორი ორგანიზაცია ვიყავი და რა თქმა უნდა, აბა ინფორმაციას ყველა იგებთ რაღაცნაირად, ხო, ახლა არის კომუნიკაცია. დიახ, რომ პირდაპირ დონორები ეუბნებიან, იმ შემთხვევაში თუ ისინი დარეგისტრირდებიან და გამჭვირვალეს გახდნენ თავის დაფინანსებას, შეუწყობენ დაფინანსებას. არა, რა თქმა უნდა. ჩვენ ხედავთ კიდევ ერთხელ ცდილობას, რომ სხვადასხვა მექანიზმებით და ზეწოლით რაიმენაირად, მათ შორის გარე ჩარევით, ძალაუფლება დაუბრუნონ ნაციონალურ მოძრაობას. და ხალხს უსვავ, ხელისუფლებასკენ არ იმტვია ეს ჯგუფები, ხო ვატყობთ, მათ არ აქვს არანაირი საარჩევნო პროგრამა, პირდაპირ აცხადებენ და ადასტურებენ, რომ მათ სურთ არა მთავრობის შექმნა და დაკომპლექტება და რაღაც საკითხების გადაწყვეტა, მათ სურთ ძალაუფლების დაბრუნება ნაციონალურ მოძრაობისთვის, იმისთვის, რომ პირველივე დღეებში მიიღონ ამ ძალაუფლებით გადაწყვეტილებები და საქართველოს შეათრიონ პირდაპირ ომში. რასაც 2 წელიწად ნახევარი ვერ შეძლეს ოპოზიციიდან, არასამთავრობო სექტორიდან თუ მედიიდან, ყველანაირი ზეწოლა იყო და ვიხსენებდით ახლა ეს ბოლო პერიოდი ფიქრობთ ხო რა ისი გამოულა მოუწია საქართველოს ამ 2 წელიწად ნახევრის განმავლობაში ვერანაირად ვერ მიაღწიეს რომ საქართველოს ჩაება ომში და ახლა უნდათ არა ხელისუფლებაში მოსვლა და მთავრობის დაკომპლექტება
ამაზეც გქონდათ ხო გუშინ საუბარი ქალბატონ სალომეს რომ კანდიდატებიც არ ყავთ არის პრემიერ-მინისტრი უნდა იყოს თუ მთავრობა რა უნდა იყოს ერთადერთი იციან რომ რაიმენად ძალაუფლებას უნდა ჩაებღაუჭონ რომ ამ ძალაუფლებით დააზიანონ ბოლოს საქართველოს ზოგადად 26 ოქტომბერს ჩვენ ვამბობთ კიდევ არც რომ არის ძალიან პრინციპული, მაგრამ ამავე დროს მარტივი არჩევანი ომსა და მშვიდობას შორის. და ჩვენ ვიხილეთ გუშინ ომის მანიფესტი, რომელზეც საუბრობდა ქალბატონი სალომე, რომ ძალაუფლება უნდა ჩაიგდეს ნაციონალურ მოძრაობამ და სწორედ ეს იქნება შედეგი ამ ძალაუფლების ხელში ჩაგდებისა, რომ საქართველოს შეათრევენ ომში და მეორე არჩევანი არის მშვიდობა. და რა თქმა უნდა ქართული ხალხი როგორც ყოველთვის სწორ არჩევანს გააკეთებს, მაგრამ ამით გარდა ამისა მნიშვნელოვანი არის რომ ეს იყოს ძალიან მკაფიო არჩევანი ქართული ხალხის, ამიტომაც ვამბობთ ჩვენ რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა არის მნიშვნელოვანი, გარდა იმისა რომ უმთავრესად იმისთვის, მათ შორის რომ საქართველოს მოსახლეობამ დააფიქსიროს საკუთარი მხარდაჭერა მშვიდობის პოლიტიკის მიმართ. არჩევანი არის მარტივი, მშვიდობის პოლიტიკას უჭერს მხარს ქართული ხალხი თუ ომის პოლიტიკას. ომის პოლიტიკაში აგერ არის ნაციონალური მოძრაობის არჩევანი და მშვიდობის პოლიტიკას ჩვენ ხედავთ რომ ზუსტად აი ამ პოლიტიკის წყალობით საქართველო არის დღეს მშვიდობის კუნძული მთლიან რეგიონში და ხედავთ მათ შორის ამ დღეებში როგორი საუბრები მიმდინარეობს რომ შეიძლება კიდევ ერთი ომის კერა წარმოიშვას ჩვენს რეგიონში. ეს დებატები სინამდვილეში ბოლო 3 წელია იმართება, საჯაროდ იმართება ეს დებატები. დებატები შეეხებოდა იმას, რომ უნდა უცხო ქვეყნის სპეცსამსახურმა უნდა შემოგვიპაროს თუ არა ადამიანი და აგვერიოს ცხოვრება და უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების მოკავშირე უნდა იყოს თუ არა ადგილზე ოპოზიცია. ნაციონალური მოძრაობა ამბობდა კი, რომ მათთვის უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებისთან კონტაქტი და მათთან თანამშრომლობა მისაღებია. ქართული ოცნება ამბობდა რომ არა, ჩვენთვის მხოლოდ ქართული ხალხი არის განსაზღვრელი. დებატი შეეხებოდა იმას, უნდა გაეშვა თუ არა საქართველოს მოხალისე მებრძოლები უკრაინაში. ნაციონალური მოძრაობა ამბობდა რომ კი, რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან უნდა აფრენილიყო სახელმწიფო ბორტი და ჩაფრენილიყო პირდაპირ საომარ ზონაში და ამით უნდა ჩავმულიყავი ჩვენ ომში. ქართული ოცნება ამბობდა რომ არა, იმიტომ რომ ეს ომში ჩართვას ნიშნავს. ნაციონალური მოძრაობა და ოპოზიცია ამბობდა რომ სანქციები უნდა დაგვეწესებინა, ქართული ოცნება ამბობდა რომ არა, იმიტომ რომ ეს ომში ჩავითრევდა ჩვენ. ნაციონალური მოძრაობასთან ერთად ზოგი უცხოელის გვეუბნებოდა ამას, რომ სანქციები დაგვეწესებინა, გაგვეშვა მებრძოლები და ასე შემდეგ. ევროპელები მათ შორის გვეუბნებოდნენ ამას და ამითი ფაქტობრივად წიხს ყვარავდნენ იმისთვის, რომ ომში რამენერად შევეგდეთ რუსეთთან. ამიტომ ეს დებატები მიმდინარეობდა ყოველ ამ დებატში ტყუანი აღმოჩნდა ნაციონალური მოძრაობა და მართალი და ქართული ხალხისგან მხარდაჭერილი აღმოჩნდა ქართული ოცნება. ასე რომ ყველა დებატი უკვე გამართული არის, ახლა შეუძლიათ ერთმანეთს ელაპარაკო. მადლობა.